მაყურებელ მა განსაჯოს ვინარი დემაგოგიის დაკავება. მაყურებს და მონობის პროპაგანდისტებს. ლუც მადლობა. ახალი გამწარებული ხალხის გარეთ არ შეიძლება. ჩვენს გამწარებული ხალხი. დემაგოგი არის, დემაგოგი არის, რა. აი ამ მონობის პროპაგანდა. საქართველოში მილიონ 200 000 ადამიანი სამსახურს როეძებს და აი ამ დემაგოგი როვერასოდეს ლალეპოვი სამწაუხლებს და დავასრულებს. ვინარი უფრო მიდარი კიდე საკითხავია და მე უმომართავ. ხოლმე განვიხილო ანგარიშის ნომრები და ბატონო არ არის პრობლემა. ხოლმე ეხლა ეხლა ვიდავთ. დადეთ. მადლობა. ბატარი ბანდიტები. აუდიტორია 115 წევრი. ან კიდე ისხარ თვითონ. მაგრამ მეორე რაღაც ლაპარაკი იმაზე. აუდიტორია 115 წევრი. ჭირდება თავისუფლება. სუსტად მაგას ვიძახი. თავისუფლება რო ჭირდება და ადამიანებს ვინც თავისუფლებას ხადაგებდნენ თავისუფლებას ხადაგებდნენ იმას ვერცვით ეგ არის უბედურება მე ვიძახი მე პოსტავაზე ლაპარაკობ მე ლაპარაკობ და ამ ადამიანებს მიდაუყურა ის იყო ზემად ეს არის რიცხვს დაისურით რა 5 მილიარდი შოვე ციფრები არის დემაგოგიაზე ეზიელური ლაპარაკი თუ სამხრეთში ლაპარაკობ ხოლმე ჰალელუია თავისუფალი ბაზრის ვიდრების ბატონობის გვერდით ბაზარი როარ იყოს ეთერში არ იქნებოდი ეგ არის უბედურება აი ეს მიიღო აი ეს და ეხლა ქვენი ბატონები მიიღებენ აი ამას ბატონი არ ამბავსა ეგ მოაბრუნებს ეგ მოაბრუნებს ეგ მოაბრუნებს გიხდის იმას მსახური ხარ შეხარ მსახური იმას ემსახურებით მოაბრუნე მოაბრუნე არა აი თქვენ დიდრებს დიდრების დედაც პირდაპირეთში გეუბნები მაგაცი დედაშ გაიგეთ ყველა დიდრის და კაპიტალისტის დედა ხალხო, გაიგეთ ჩემი პატიოსანი ხალხი რა. გიორგის თუ არ მიხსენ სიტყვას, ვერ გავიგეთ ვერაფერს.